წიგნის საჯაროდ კითხვის მსოფლიო დღე ცნობილი ღონისძიებაა, რომელშიც 100 სხვადასხვა ქვეყნიდან 31 მილიონ ადამიანამდე მონაწილეობს და ერთიანდება საერთო სლოგანის გარშემო: იკითხე ხმამაღლა, შეცვალე მსოფლიო. მაინც ისე ვერდები, მაინც ისე მივდივარ ვერ შევძელი ზურგიდან ჩემი თავის დანახვა. განსაკუთრებით კარგად კითხულობს და გალაქტიონი ოღონდ თავის. ასე მინდა რომ ეს გამოვთქვა ოღონდ თავის. ეს იმას ნიშნავს, რომ სხვა ლექსების, სხვისი ლექსების კარგად კითხვას ვერ მოთხოვთ გენიოს. ქართულ სინამდვილეში რამდენიმე გამორჩეული მკითხველი პოეტი შეიძლება დავასახელოთ. მათ შორის იყო ერთი ცნობილი პოეტი, მთარგმნელი მიქელ პატარიძე. ათუნელი პოეტი ზურაბ გორგილაც ძალიან გადამდება კითხულობდა. კითხვა რა დაახლოებით ასეა. ხან უთოვია თორემ უთოვია. და შენ უნდა გაიარო ამ ხეხ დაუდებ თავს. თუმცა სახიობი კითხულობს ვიღაცას რომ გადაუვლია და იმ გადავლილ ნაფეხურებში დებს ფეხს. ხოლო პოეტები თვითონ აჩენენ ამ ნაფეხურებს, ესე ლექსის კითხვის დროს თვითონ აჩენენ და ასე რომ გორგილაძემ წაიკითხა ორი ქართველი ასე. ორი რუსთაველი რო ყოლოდა ქვეყანას აეშველებოდა მაშინ. კარგი იქნებოდა ეს თუ ცუდი. კარგი იქნებოდა ეს თუ ცუდი. მე მომიწია ახლა წაიკითხა და რო დავამთავრე ვიღაცა მიყვირა ზურგიდან და ხმით ვიცანი იოსებ ნონეშვილი. რა კარგად წაიკითხა და რა კარგი ლექსი წაიკითხა. ზიქელიცა და ტონის და დადება. რა საბეჭდილება არ ქონდა, გამონელებული არ იყო იმ საბეჭდილებიდან და სახლში პატიჟას უნდა ეყავს ამოდი. ასეთი რაღაცა მახსოვს ჩემი წარსულიდან. 4 კაცს ვეჯიბრებოდი ლექსის კითხვაში. მიქელ პატარიძეს ვეჯიბრებოდი, იოსებ ნონეშვილს, გილაძე ზურაბს და კიდე მეოთხეს. და მარცხდებოდი მეოთხესთან. ის მეოთხე ვიყავი მე თვითონ. ჩემ თავთან ვიყავი, ესე იგი შეჯიბრში. ახალგაზრდებს ასურ ჩემს, ესე იგი. მარტო კარგი წერა არა, საკმარისი კარგი კითხვაა და კაი მკითხველი მე წერალიც ხდება. სიტყვა იმ დროს უახლოვდება ღმერთს, როცა სამივე ნაცვალსახელი იკარგება და ხმა ისმის მარტო. უკვე სმენელებში შენც რო გვემატებ